გამოშვიდობისთან მადლობთ რომ გვიყურებთ. მეორე დღეა განხილვის თავი თემა არჩევნების ჩატარების თარიღია. განსხვავებული პოლიტიკური ძალები საპარლამენტო არჩევნების 1 ოქტომბერს დანიშნავს განსხვავებული მიზეზებით ხსნიან. თუმცა პრაქტიკულად ყველა თანხდება. ოქტომბრის დასაწყისი არჩევნებში მონაწილე ყველა სუბიექტს გარკვეულ სირთულეებს შეუქმნის. ნებისმიერ შემთხვევაში თარიღი აღარ შეიცვლება. წინასაარჩევნო კამპანია ოფიციალურად დაიწყო. მადრიდში ქართული ოსნების პრეს სპიკერი მაია ფანჩიკიც. სამშვიდობის ხალხთა ია დიდი მადლობა მოსვლისთვის. 1 ოქტომბერი კარგია ეს თუ ცუდი თქვენი აზრით? კარგია, ნებისმიერ თარიღი კარგია. თავარია რას გააკეთებ ამ დღეს? მზად ხართ 1 ოქტომბრისთვის? უფრო მოლოდინი იყო რომ არჩევნები ჩატარდებოდა სადღაც ოქტომბრის მეორე კვირაში ან ბოლოს. მე რატომღაც არ მეგონა ასე. მე ვფიქრობდი რომ პირველი კვირა იქნებოდა, ჩვენი გათვლაც იყო პირველ კვირაზე. პირველი იქნებოდა 2 3 5 თუ 7. ამას ჩვენთვის მნიშვნელობა არ ქონდა. მაგრამ 1 ოქტომბერი ბიძინობა აღმოჩნდა და ეს რაღაც თქვენს არ იქოთ ამას რაღაც ნიშნად თუ ეს ხუმრობა ხოლმე ხოლმე ძალიან სერიოზული. არა, ხუმრობა ნამდვილად არ არის. ძალიან სერიოზული მიმოწერა. ხუმრობა ნამდვილად არ არის, იმიტომ რომ ეს ფაქტია. ფაქტია. და ეს არსებობდა ჩვენგან დამოუკიდებლად, საარჩევნო კალენდრიდან დამოუკიდებლად. მე არ ვიცოდი, გუშინ გავიგე. სწორედ იმიტომ რომ ასეთი აჟიოტაჟი ატყდა არ მხოლოდ სოციალურ ქსელებში, ბევრმა დამირეკა და მითხრა რომ ეს არის კარგი ნიშანი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ მე მგონი ჩვენ საქმე ისე არ არის რომ ნიშნების თუ ჯერათ ისე საერთოდ ამ სიმბოლიზმის და სიმბოლოების არც თუ მაინდა მაინც არა, პრინციპში არა. თუ უფრო პრაქტიკულ საკითხებს დაუბრუნდებით, ამბობენ რომ ეს ვადა 1 ოქტომბერი ცუდია და განსაკუთრებული ცუდია მაჟორიტარი დეპუტატებისთვის, რომლებიც დიდ ქალაქში იყრიან კენს. ან ლოგიკა მარტივია. ხალხი გადის არდადეგებზე დასასვენებლად. სწავლა დაიწყება ალბათ 15 სექტემბერს, მაგრამდე ხალხი არ დაბრუნდება და შესაბამისად მაჟორიტარებს ცოტა დრო ექნებათ. ისეთ რა ჩვენ შეხოთაშორის ამაზე არ ქონია გათვლა, როდესაც გამოაცხადეთ მაჟორიტარები, უბრალოდ ჩვენ გავწერეთ ჩვენი კალენდარი სწორედ 1 ოქტომბრამდე, იმიტომ რომ ეს იყო პირველი შესაძლებელი თარიღი. 68 მაჟორიტარი უკვე დასახელებული ყავს, მხოლოდ 5-ია დასასახელებელი. მათი ვინაობაც ჩვენ უკვე ვიცით, მაგრამ ეს გაჟღერდება მოგვიანებით. სულ მალე ოღონდაც. შეიძლება ბათუმში, შეიძლება მის მომდევნო კვირაში, მაგრამ ამას გააკეთებს ბატონი ბიძინა ივანიშვილი, როგორც მან დაასახელა აბსოლუტურად ყველა მაჟორიტარობის კანდიდატი. მე არ ამგონია რომ ეს იყოს მოკლე ვადა, იმიტომ რომ ჩვენმა მაჟორიტარებმა უკვე დიდი ხანია დაიწყეს მუშაობა, მათაც აქვთ კონკრეტული გეგმა და ჩვენ ამ გრაფიკში კარგად ვზივართ, ასე ვთქვათ, უკაცრავად ამ სიტყვისთვის, მაგრამ ჩვენ ეს ხელს არაფერში არ გვიშლის ნამდვილად. მაჟორიტარებზე მინაკითხო, დღეს ბრძანეთ რომ შესაძლოა მაჟორიტარებისია შეიცვალოს, ესე ვთქვათ. ეს შეკითხვა იყო ჟურნალისტის და მე ამაზე გავაკეთე რეაქცია. ბატონმა ბიძინა აღნიშნა ეს ერთ-ერთი გამოცხადებისას, რომ ეს იმას არნიშნავს, რომ ყველა მართლაც ასე იქნება და ეს მან ახსნა კიდევაც თავის გამოსვლაში, იმით რომ ზოგიერთმა შეიძლება სხვა დავალება მიიღო საარჩევნო კამპანიის განმავლობაში. ჩვენ დაახლოებით ერთი თვე გვაქვს კიდევ, სანამ ოფიციალურად ციებს წარვადგენთ. აქედან გამომდინარე შეიძლება რაღაცა ისეთი გამოიკვეთოს, რომ რეაქცია ის კითხვა მზადყოფნაზე, ანუ ეხლა თუ გადალაგება მიდის, რა მზადყოფნა? არა, ეს არ ეხება რასაკვირველია 73 მაჟორიტარიდან 72-ს, არამედ პირიქით შეიძლება 1 მაქსიმუმ 2 რაღაცა ძალიან მცირე რაოდენობაზეა ლაპარაკი. მაინც არის რაღაცები, რასაც ვერ გათვლი, ეს არ არის მაინდამაინც დრამატული მოვლენები, რომელიც შეიძლება ვერ გათვალო, არამედ ეს უბრალოდ შეიძლება სამუშაო ვითარებამ გამოიწვიოს რაღაცა თემა ის წამოწევა, რომელიც თქვათ ვიღაცას უკეთ შეეძლოს, ან რაღაცა მსგავსი ტექნიკური საკითხი, რომლის გამოც შეიძლება მაჟორიტარ შეეცვალოს ფუნქცია, ანუ დასახელებულ პირს შეეცვალოს ფუნქცია. ეს იმას არნიშნავს, რომ ისინი ან გუნდიდან წავლენ ამის გამო ან რაღაცა, მათ უბრალოდ სხვა ფუნქცია შეიძლება შეეძინოთ და უცებ გადაინაცვლონ სიაში. ზოგადად თუ ადევნებ თვალს სოციალურ ქსელებში გამოხმაურებებს თქვენ მაჟორიტარებთან დაკავშირებით, ძალიან ბევრი კრიტიკული შენიშვნა წავიკითხე პირადად მე. მაგალითად, ეხლა ეს დეტალურად არ მინდა ჩამოთვლა და იმ ადამიანების ხსენება, ვისაც იყო საუბარი, მაგრამ ძალიან ბევრჯერ წამიკითხავს, რომ ძალიან სუსტია ეს კანდიდატი იმ რაიონში, არ იმსახურებს პატივის ცემას, არ არის პატივსაცემი ადამიანი. ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ეს კრიტიკა. ეს შესაძლოა ეს რაღაც ინსინუაციებია, მაგრამ მაინც საინტერესოა თქვენი თვალსაზრისით. ესეც არ გამოირიცხება, ყოველას ყავს თავისი მომხრე, ვიღაცა შეიძლება რაღაც უნდა და არ გამოუვიდა, ამიტომ ეს არის მცდელობა რაღაცნაირად რევანშის, ან რაღაცნაირად მცდელობა საკუთარი თავის წარმოჩენის.
მრავალი მიზეზი შეიძლება ამას კონდეს, მაგრამ თუ სადმე ვთქვათ ესეთ რამეს გავიგონებთ, რომ ვიღაცას შეიძლება ვიღაცამ შეიძლება ვერ მოიგოს რომელიმე კონკრეტული ოლქი, შეიძლება ეს იმას უკავშირდებოდეს, რომ ეს პირები ძალიან ახლები არიან პოლიტიკისთვის. ეს ერთ-ერთი კრიტერიუმი იყო მათი არჩევისას. რადგანაც ახალ სახეს, ახალ ძალას უფრო მეტი შეუძლია ხანდახან, ვიდრე ძველს, რომელიც რაღაცა ფუნქციებში უნახავს ამა თუ იმ რეგიონს. აქედან გამომდინარე, მათ რამდენად იცნობენ, აი ამისი ამაღლება არის ჩვენი ერთ-ერთი მთავარი ამოცანა ამ ორი თვის განმავლობაში, და ის, რომ მათ აქვთ სწორედ ის სათქმელი, რაც აინტერესებს მოსახლეობას, და პასუხები ბევრ კითხვაზე, რომელიც მოსახლეობას ამომრჩეველს აინტერესებს, ამაში დამერწმუნეთ, რომ ყველანი არიან ძალიან ძლიერი. მაშინ პროგრამაზე ვისაუბროთ ახლა. ორი თვე გადარჩა, იყო თავი დაალაპარაკე, პროგრამა იქნება მალე, მე ამუშავე, რომ პროგრამა ჯერ ძალიან დიდი. პროგრამა მზადდება. და როდის შექმნება ბედნიერება, ვიხილოთ და წავიკითხოთ. იცით რა, მე პირველად მონაწილეობ არჩევნებში, მაგრამ ამას მეც კი ვხვდები, პირველად მონაწილე, რომ ის ორი თვე, რომელიც არის არჩევნებამდე, არის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი. აქედან გამომდინარე, რაღაც პიკები, ასე ვთქვათ, როგორც ამბობენ ხოლმე თქვენს პროფესიაში, არის დასაგეგმი. და აი ეს პიკები სწორედ ერთ-ერთი არის პროგრამის წარდგენა, პროგრამის პრეზენტაცია, რომელიც ჩვენ გვინდა, რომ ცოტა უფრო საზეიმო ვითარებაში მოხდეს, ვიდრე უბრალოდ ერთ გადაცემაში ჩემს მიერ. არის რაღაცეები, რაც არის კოალიციის ლიდერის პრეროგატივა, და იგი ამას ყველაფერს გააკეთებს იმ გეგმის მიხედვით, რომელიც ჩვენ მაქვს. ფაქტობრივად მზად არის, არსებობს დაწურული სახით, საბოლოო სახით და ჯერ კიდევ სახით პროგრამა არსებობს. იგი გამოცემული ბროშურის სახით ჯერ არ არის, ეს ძალიან მალე მოხდება და მისი პრეზენტაციაც აღარ დააყოვნებს. რამდენი გვერდია თუ საიდუმლო არის? 120. Ну, კითხვადია კი, იმიტომ რომ თავიდან 1600 გვერდზე იყო საუბარი, რაც იყო წარმოუდგენელი წასაკითხი. დასაკვირველია, იმიტომ რომ თქვენ მოგეხსენებათ, რომ საზოგადოებრივმა მოძრაობამ გაერთიანა ძალიან ბევრი სპეციალისტი ყველა დარგის, მათი მუშავე სამ პროგრამაზე. დასაკვირველია, ეს ვერსია არსებობს 1600 გვერდიანი, რომლიდანაც შემდეგ გაკეთდა 120 გვერდიანი, მისგან არის უკვე გაკეთებული 15 თვარცები 20 გვერდამ და უფრო მოკლე ვერსია, და კიდე უფრო პატარა, აი რაც მოსახლეობის უმეტესობას აინტერესებს, მთავარი მომენტები არის კიდე უფრო პატარა ფორმატში გაკეთებული, ასე რომ ყველას გემოვნება არის გათვალისწინებული. ხალხო, ეხლა დღეს როგორ აფასებ შანსებს? სხვადასხვა კვლევების შედეგები წავიკითხეთ, ზოგს არეთანხმები, ზოგი თქვა ითვლება, რომ ეს არ არის ობიექტური და ასე შემდეგ, მაგრამ რეალობას არსებობს. დადიხართ რაიონებში ხალხს ხუბებით. აი როგორ აფასებ რეალურად რასთან გვაქვს საქმე? აი მე ხა ორი დღე გახდით კახეთში და შემიძლია აი იმაზე ვისაუბრო, რაც კახეთში ვნახე. მე ფაქტიურად არ შემხვედრი ადამიანი, რომელსაც ეთქვას, რომ ჩვენ არ მოგწონხართ, ან არ გჯერა თქვენი, ან რამე მსგავსი. პირიქით, მე სადაც ვიყავი და ძალიან ბევრგან ვიყავი, ოჯახებში ვიყავი, სტიქით დაზარალებულ ოჯახებში, ყველგან გვხვდებოდნენ არაჩვეულებრივად. იყო შემთხვევა, როდესაც სპეციალურად მობილიზებული იყო რამდენიმე კაცი, რომელთაც ჰქონდათ მცდელობა რაღაც შეხვედრის ჩაშლის, მაგრამ ამას არ უმოქმედია საერთო განწყობაზე და ჰქონდა ძალიან კარგი შეხვედრები, და მე დავინახე, რომ ხალხი იმედის თვალით შემოყურებს, ცვლილებას უკავშირებს ჩვენს პოლიტიკურ ძალას და თავისი პრობლემების გადაჭრასაც უკავშირებს ჩვენს პოლიტიკურ ძალას. ამ შემთხვევაში თქვა ორი ფაქტორი არის მნიშვნელოვანი. მოდი, ერთი პირველი, რაზეც ყველა ძალიან ხშირად საუბრობს, ეს არის შიშის ფაქტორი, ხო? თქვა იგივე კახეთში ძალიან ცნობილი ეპიზოდია, როდესაც კოალიციის ლიდერი ერთ-ერთ ხალბატონო სახლში არ შეუშვა, არა იმიტომ, რომ მას ის არ მოსწონს, არა მის საწინააღმდეგო გოგო. რაღაცის ეშინი, რაღაცის დაკარგვის ეშინია. მან თქვა, რომ სამსახურის დაკარგვის ეშინია. როგორ შეიძლება ამის გადალახვა? სულ ორი თვე დარჩა, რომ დაარწმუნოთ ადამიანები, რომ არ არის შიში. მე ვფიქრობ, რომ ეს შიში ისეთი ძალით და ისეთი დოზით აღარ არსებობს, როგორც ეს იყო მაშინ, როდესაც ჩვენ დავიწყეთ პოლიტიკური საქმიანობა. ძალიან დიდწილად და თითქმის ყველგან, სადაც მე ვარ ნამყოფი და ყველა აქციაზე ვიყავი, რომელიც ჩვენ ჩაატარეს, და არა მხოლოდ იმ 2-3 საათით, რაც აქცია გრძელდებოდა, არამედ ბევრ შეხვედრაში მივიღე მონაწილეობა, ჩემზე მეტი სხვა პოლიტიკურმა ლიდერებმა. ეს შიში დაძლეულია ჩემი აზრით უმეტესწილად. აქა-იქ რასაკვირველია, იქნება ადამიანი, რომელიც საბიუჯეტო სამსახურშია და
ჩვენც ochonda ასეთ შემთხვევაში, როდესაც გთხოვეს, რომ კამერების თანდასწრებით არა, მაგრამ ისე დაგელაპარაკებით და ძალიან ბევრისგან ესეც მაქვს გაგონილი, რომ მე სწორ არჩევანს გავაკეთებ, ოღონდ ეხლა ტელევიზორში არ გამომიყვანოთ. კარგი, მეორე საკითხი. ესეთ შემთხვევები ჯერჯერობით არსებობს. მეორე საკითხი მაშინ სიები. ეს არის მუდმივი, არ ვიცი, ჩხუბის, დაპირისპირების და აღალმაყალის საბაბი, ხო? ორი სია გვაქვს ახლა ჩვენ პრაქტიკულად. ერთი არის ოფიციალური კომისიის შეტანილი, მეორე კოკაგუმზაცის კარდაკარის შედეგად. განსხვავება საკმაოდ დიდია. 20%-ზე არის საუბარი და კიდე 600-1000-მდე შიდა მიგრანტი, რომელიც არ აღიწერება, რას ნიშნავს. იყო საუბარი, რომ ქართული ოცნება ჩაატარებს თავის ალტერნატიულ კარდაკარს. ჩვენ ამ პროცესში ვართ, ერთი ეტაპი უკვე დასრულებულია, მეორე ახლა იწყება. ამ შედეგებზე შემდეგ ჩვენ რასაკვირველია ვიმსჯელებთ. იქნება იქ ალბათ ძალიან ბევრი რამ, რაც არ დაემთხვევა ამ ორ პროცესს, რომელიც თქვენ ახსენეთ. და ალბათ ერთობლივად ჩვენ გავხდით იმედი, რომ თანამშრომლობა გამოვა იგივე ოფიციალურად. იცით რა, ჩვენ რაღაც რაღაცებს რასაკვირველია საჯაროს გავხდით, რასაც ნახავთ ამ შედეგების შესახებ ოფიციალურად ვისაუბრებთ, გამოიყენებს თუ არა ძირითადი კომისია, რომელსაც ეს ევალება და 15 სექტემბრამდე კიდე აქვს დრო, რომ რაღაც გამოასწოროს ჩვენ შედეგებს, ეს უკვე მათზეა დამოკიდებული. ყოველ შემთხვევაში ჩვენ არ ვაპირებთ, რომ დარღვევები ვიპოვოთ და ამ დარღვევებზე გავთხოვოთ. ავტომაეს ხშირად არის უკვე საუბარი თქო თქვენი ოპონენტებისგან ძირითადად, რომ ივანიშვილი ამზადებს რევოლუციას და დღევანდელ ბრიფინგზე თქვენს ბრძანებს, რომ თქვენ არაპირებთ გაჩერებას, თუ რამე არასწორად იქნება და ქუჩაში გამოსვლა იმის კონსტიტუციური უფლებაა. დიახ. ჩვენ ვამბობთ ყოველთვის იმას, რომ კონსტიტუციურ ჩარჩოებში ჩავჯდებით. ჩვენ არავითარი სურვილი არ გვაქვს არანაირი არეულობის და თუ კი ვინმე ცდილობს, რომ ჩვენ დაგვაბრალოს არეულობის მცდელობა, ის არის თვითონ არეულობის ინიციატორი, მე ასე დავინახავდი. ჩვენ ვამბობთ, რომ არჩევნები უნდა ჩატარდეს თავისუფალ დემოკრატიულ და მშვიდობიან გარემოში, რაც მთავარია. ყველა ჩვენი აქცია და ყველაფერი, რა ჩვენ გაგვეკეთებია, იყო მშვიდობიანი. დაპირისპირების მცდელობა, არეულობის მცდელობა ყოველთვის იყო ხელისუფლების მხრიდან, რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენ გვაწყობს მშვიდობიანი, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს არგუმენტები, მათ არ აწყობთ მშვიდობიანი პროცესი, იმიტომ რომ მათ არ აქვთ არგუმენტები. ეს გამოვლინდა სვანეთში, ეს როგორც გითხარით, იყო ახლა კახეთში, იყო რამდენ იმე ასეთი შემთხვევა. ყოველთვის ინიციატორები არიან ხელისუფლების მხრიდან მოგზავნილები, სამწუხაროდ ეს ხალხი ხდება მანიპულაციის მსხვერპლი. ჩვენი ერთადერთი ამოცანაა, რომ ყველაფერი ჩატარდეს მშვიდობიანად, ჩვენ დარწმუნებულები ვართ ჩვენს გამარჯვებაში და არაფერი არ გჭირდება ამისათვის. მშვიდობიანობაში ის რაც უკვე ხდება, ეს არის მშვიდობიანი, ეს არის შვიდი გარემო წინა საარჩევნო, თქვენ ესე თვლით? იქნება უფრო მძაფრი რეაგირება ეხლავეა საჭირო იმაზე, რაც ხდება. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ყველანაირ პროვოკაციას, ყველანაირ მცდელობას ხელისუფლების მხრიდან, რომ პროცესები სხვა მიმართულებით წაიყვანოს, არ უნდა გადავუხვიოთ ჩვენს გეგმას და უნდა დაუპირისპიროთ მხოლოდ მშვიდობიანი მოქმედება. დინჯი, გაწონასწორებული, ზომიერი, მშვიდობიანი მოქმედება. რასაკვირველია, ჩვენ არც ერთ თემაზე არ ჩუმდებით, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ იყვირო და ყველაფერზე მოაწყო რაღაცა მოაწყო და რაც თავარია, გამოიყენო ძალა. ეს არის სრულიად გამორიცხული ჩვენი მხრიდან. რაც შეეხება იმას, რომ მე ვთქვი და ამას ჩვენ ვამბობთ, რომ კონსტიტუციურად მონიჭებულ ყველა უფლებას გამოვიყენებთ, მანიფესტაცია არის ერთ-ერთი ასეთი უფლება. ღმერთმა არ ქნას და ხელისუფლებას ალბათ ეყოლება გონიერი მრჩეველი, რომელიც ამას ეტყვის, რომ აქამდე საქმე არ უნდა მიიყვანოს. მე არ ამგონია, რომ მათ ინტერესებში იყოს არჩევნების შედეგების გაყალბება, იმიტომ რომ ეს ქვეყანას ჩააგდებს სავალალო მდგომარეობაში. მე არ ვიცი ისინი რამდენად ზრუნავენ ქვეყანაზე, ისინი უფრო მეტად ზრუნავენ საკუთარ თავზე, როგორც მე ვატყობ, მაგრამ თავებსაც დაიღუპავენ იმითი, თუ კი ეცდებიან, რომ პროცესები არასწორი მიმართულებით. როგორ აპირებთ იმის გარკვევას და ხალხის დარწმუნებას, რომ არჩევნები გაყალბათ, თუ კი ესეთი რამ მოხდა? იცით რა, ამის კონკურენტებზეც ვისაუბროთ ცოტა თქვენ. კი ბატონო, 50 ქვეყანამდე არის დაპატიჟებული არჩევნებზე, როგორც მე დღეს ვიკითხე დამკვირვებლების სახით. ჩვენ რასაკვირველია ვითანამშრომლებთ მათთან, გვაქვს ამისი იმედი, დამკვირვებლების, საერთაშორისო დამკვირვებლების. გარდა ამისა, ოპოზიციას ეყოლება წლევანდელ არჩევნებზე არნახულად დიდი რაოდენობის საკუთარი დამკვირვებელი, რაც ადრე ოპოზიციას არ შეეძლო. იყო ლაპარაკი, რომ თვითონ უბანზე გამოსასვლელში, თუ შესასვლელში, როგორც ქვია, დაყენდებოდა კამერები, რაღაც ესეთი იდეაც იყო. ჩვენ გავაკეთებთ ყველაფერს, რაც არის დაშვებული კანონით, იმისათვის, რომ ჩვენი მხრიდან დავაკვირდეთ არჩევნებს. ყავდეს ჩვენი კომისიის წევრები, ეს ჩვენი უფლებაა და ყველგან გვეყოლება კომისიის წევრები.
მაგრამ აი მთელი ამ ძალის ხმების შედეგად მე იმედი მაქვს, რომ ჩვენ გვექნება სრული სურათი იმისა, თუ რა მოხდება არჩევნებში. ხო, არ შეგიქმნით გარკვეულ სირთულეს წინასწარ გამოცხადებული კოალიციის ლიდერის მიერ 75%-ზე იყო ბოლოს საუბარი, ანუ იყო დიდ უმრავლესობაზე ძალიან საუბარი. თუ კი ვერ აიღეთ, თქვა 75%, და თქვით, რომ გაყალბდა, შესაძლოა მე იმას მიეწეროს, აი უნდა და 75%. არა, ეს რა, ყველაფერს აქვს თავისი რაღაცა ცდომილება, ასე ვთქვათ, და ყველაფერს აქვს თავისი ტოლერანტობის ზღვარი. და თუ ახლა ყველა ზღვარს გადააჭარბა, რაღაცა პროცენტით შეიძლება არჩევნები გაყალბდეს, შეიძლება გაყალბდეს ისე, რომ არც იყოს ამის უკან რაღაცა ბოროტი განზრახვა, რაღაცნაირად ტექნიკურად მოხდეს რაღაცა ისეთი გაუგებრობა, რომ რაღაცა შედეგზე არ აისახოს. მაგრამ ახლა თუ ჩვენ ესეთი მოლოდინი გვაქვს და უცებ გვითხრეს რაღაცა ძალიან დიდი პროცენტით ნაკლები, იმიტომ რომ ეს ვიღაცას ასე უნდა და მე მესმის, რომ ეს ვიღაცას ასე ძალიან უნდა, მაშინ რასაკვირველია, ჩვენ ამას არ შეურიგდებით. მაგრამ ეხა თუ ჩვენ 75-ის მოლოდინი გვაქვს და ვიღაცა ან 80 თქვა და ან 70, მე მგონი ასე დაწრომანება არის. ნუ 80-ზე ქუჩაში არ გამოხვით ეჩვენ. ბატონო, და ბოლო კითხვა. გავრცელდა ინფორმაცია, რომ შესაძლოა თქვენს გიხილოთ წინასაარჩევნო სიაში, აპირებთ ეს დრამას. არის საუბარი. არის საუბარი, რასაკვირველია, ყველაზე ვინც აქტიურად არის ჩართული ამ საქმიანობაში და მე მოგეხსენებათ ვარ ერთ-ერთი მათგანი, ვინც აქტიურად არის ჩართული და ბატონმა ბიძინა მისიც აღნიშნა, რომ ყველა ვინც ახლა შტაბში მუშაობს და ბატონმა ბიძინა კი აღნიშნა, თქვენ თუ გინდა, თქვენ თუ გაქვთ შეიძლება მე სიამოვნებით გავხდებოდი პარლამენტარი. ეს არის საქმიანობა, რომელიც მეჯერ არ გამიკეთებია ჩემ ცხოვრებაში, მაგრამ მე მგონი სიახლის დრო ყოველთვის არის და სიამოვნებით შევეჭიდებოდი ამ ახალ საქმესაც. ძალიან დიდი მადლობა, წარმოდებას გისურვებთ. კოალიცია ქართული ოსმის პრესპიკერი მაია ფანჯიკიძე იყო ჩვენი სტუმარი. გადაცემის შემდეგ ნაწილში კვლავ არჩევნებზე მატრიცაში პოლიტოლოგი რამა საყვარელიძე. რეკლამის შემდეგ. უბრალოდ ორი თვე არჩევნებამდე, რატომ აირჩია ხელისუფლებამ არჩევნების თარიღად 1 ოქტომბერი? მატრიცაში პოლიტოლოგი რამა საყვარელიძე. სამომშვიდობისა ბატონო, ბატონო მაიას, რომელსაც მე მივხვდი, ძალიან ოპტიმისტურად არის განწყობილი, თუმცა არსებობს უფრო პესიმისტურად განწყობილი ხალხის მისსავე გუნჩი, რომლებიც ამბობენ, რომ 1 ოქტომბერი ძალიან ახლოს არის იმისთვის, რომ სრულფასოვანი საარჩევნო კამპანიის ჩატარება მოესწროს. რომელი ოპტიმიზმი უფრო უპრიანი ამ შემთხვევაში თუ პესიმიზმი? ხო, ოპტიმიზმი და პესიმიზმი ამ შემთხვევაში მე მგონი ერთმანეთს გადაჭრილნი არიან. რადგან სწორედ იმიტომ, რომ საარჩევნო კამპანიის სრულფასოვანად გაშლის საშუალება არ ქონოდა ივანიშვილის გუნდს, მე მგონი ამიტომ გადმოვიდა ეს თარიღი. და პრეზიდენტს იმედი არ აქვს საკუთარი თავის ამ შემთხვევაში. მე მგონი დაინახა მართლმა პარტიამ, რომ მათი მდგომარეობა უფრო მძიმეა, ვიდრე თვითონ სურთ. ახლა კარგად რო გქონდეს იქ აღარ ვუდი და იყანცალებ, ხო, მშვიდია, კარგად ყოფი ადამიანი. და თუ რამე მოუსვენრობას ხედავ, ესე იგი მას რაღაცა აწუხებს. ხელისუფლება სულ მოუსვენარია ივანიშვილის გამოჩენის მერე. და რაც ზრუგადის მოუსვენრობის ხარისხი იზრდება. ამას დაახლოებით ხვდებით დღეს უკვე, რატო რაიონებში რო გავიდა მედია, უბრალოდ ზუსტად რაიონები რო შემოვიდა მედიაში და ინფორმაცია, უკვე ხედავთ, რომ შეხვედრებზე შემპასუხებლები გაჩნდნენ. გამოჩნდნენ ხელისუფლებასთან შეხვედრებზე. ეს ნიშნავს, რომ რაღაცები ხდება ქართულ მთლიანი საზოგადოებაში მენტალიტეტში ისეთი, რაც ხელისუფლებისთვის სახეფათოა. თქვენ ფიქრობთ, რომ რაც დიდხანს გაგრძელდებოდა წინა საარჩევნო პერიოდი, უკმაყოფილების რაოდენობა მკვეთრდება? ანუ ხელისუფლება ცდილობს რაღაცა ქულები, რაც ჯერ კიდევ აქვს, ის შეინარჩუნოს. თავისი პოზიტივი ამუშავოს, რაც შეიძლება მალე და არ მომისცეს მეტოქეს საშუალება საკუთარი პოზიტივის გაშლისა. რას მოუტანს ეს მეტოქეს? ну, რა თქმა უნდა, მოუტანს იმას, რომ ძირითადად რითაც მეტოქე, ну, ხელისუფლება მუშაობდა შესაბამის რაღაც კონცეფციით, რომ ივანიშვილი რუსეთია, დაჭერებით, დაყადაღებებით, თეფშების დაბადებით, ну, უამრავი რაღაც გამოიყენა. ივანიშვილმა პრაქტიკულად გამოიყენა მხოლოდ ერთი, მშვიდობიანი ერთ საათიანი მიტინგები.
უპრეზიდენტო თავის მოწესრიგებლობით და მშვიდობიანობით. აი ამ 1-საათიანმა მიტინგებმა გარდატეხა შეიტანა. მათი რაოდენობის მხრივ, მათი მშვიდობიანობის თვალსაზრისით და პრაქტიკულად დღეს ერთადერთი ამოცანა ალბათ არის სწორედ აი ამ მიტინგების ძალის შეჩერება. ტელევიზიის უკვე როგორც ჩანს ესე არის შენიათ როგორც აი რადგან მიტინგები ვრცელდება ტელევიზიით, ანუ ცალკე ტელევიზია არაფერი არ არის, შიგრა გავრცელდება, ხო? და ეს ხალხის მობილიზაციის დანახვა რაიონებში იმისა, რომ აი ხალხი ასეა, ივანიშვილის მიმართ განწყობილი, ეს უკვე თვითონ პროპაგანდაა. და ამიტომ რაც უფრო ნაკლები შეხოდრები ექნება ივანიშვილს, რაც უფრო ნაკლებ შეხოდრებს მოაწყობს, მით უფრო ხელსაყრელია ეს ხელისუფლებისთვის. ეს შეხოდრები შეიძლება ერთ კვირაში სამი გააკეთო, ხო? ამიტომ თითოეულ კვირას უკვე მნიშვნელობა ჰქონდა და გადმოწე ჩემსაც. დავისტავოთ. მეორე სულ 1 ოქტომბერი ეს თარიღია, ხო? ჩვენ მიჩეული ვართ, რომ სკოლა იწყება ხოლმე, თქვა 15. 1 ოქტომბერი ერთ საინტერესო თარიღია მომიცხრეს. დე. ბიძინობა. კი, არის ეს უბრალოდ ძალიან სიმბოლიზმში ვარ გადავჭრეთ ახლა. ამის გარჩევას ალბათ აზრი არ აქვს, მაგრამ 1 ოქტომბერზე, როდესაც საუბრობენ, აქ ყველაზე ესეთი კაფიო არგუმენტი, რაც მე მომისმენია, არის ის, რომ ხალხი არის დასასვენებლად გასული მაინც ზაფხულში. თუ კი სწავლასაც გადაიტანენ, თქვა, პირობითად და დაიწყება, თქვა, 2 ოქტომბერს თუ 3 ოქტომბერსაც. 15 ოქტომბერს დაწყებულა რა. 15 ოქტომბერსაც დაწყებულა. ადამიანთა დიდი რაოდენობა უბრალოდ არ დაბრუნდება საარჩევნოდ. არის ეს საფრთხე. არის შანსი. Ну, საფრთხეა შანსი. შანსი. ვისთვის შანსია, ვისთვის საფრთხეა. ხელისუფლებას ეგ შანსი აქვს. ორშაბათი დღეს ალბათ არის ეს შანსი, რომ ყოველშენ უცხოეთში მაგალითად ვერ მოახერხონ მისვლა და რაღაცა მანდატების რაოდენობა იქიდან მოიგოს ხელისუფლებამ და ხელისუფლებას ხო ეგ ძალიან პოზიტიურად ვამბობ ახლა. ეგ დამახასიათებელი თვისება აქვს. მისთვის რომანები არ არსებობს. თლიან ყველაფერს. ანუ შეხედვით, ერთ-ერთი ბიზნესობა გაიპარათ ეს. აი ეს ივანიშვილის სიმშვიდეზე მინდა კითხოთ. ეს სიმშვიდე ხო არ შეიძლება აღმოჩნდეს მათთვის პრობლემა უშუალოდ უკვე არჩევნების შემდეგ. რაც გულისხმობ, იქნება უფრო მეტი პროტესტი იყოს საჭირო ხელისუფლების ქმედებებზე. წინამდებ შემთხვევაში თქვა ეს დაშინებები თუ გაგრძელდა, თუ გაგრძელდა ჟურნალისტებისთვის ხელის შეშლა, თუ პირდაპირ შემატყებაზეა უკვე ლაპარაკი ხო პირდაპირ თქვა. შესაძლოა შედეგი არ იყოს ის, რასაც ელოდებიან ამ დაშინების გამო. მე ვიან ხო არ იქნება დაბრუნება, რომ არ ჩატარდა წინასაარჩევნო კამპანია წესიერ პირობებში და თავისთავად არჩევნები არ არის ლეგიტიმური. ეს როგორ შეიძლება? ერთი ასეთი საფრთხე უდგას საქართველოს. მოსახლეობის ძირ ნაწილს, რომლისთვისაც ივანიშვილის გამოჩენა არის გადარჩენა. თავად ივანიშვილის მიმართ დამოკიდებულება იმდენად არ არის მნიშვნელოვანი, რამდენადაც ისეთი პირის გამოჩენა, რომელსაც ყველაზე მეტი შანსი აქვს ხელისუფლება შეიცვალოს. ანუ ცვლილება ბევრ ჭირდება ამ ქვეყანაში. ვისაც დაუჭერეს ოჯახის წევრი, ვისაც ქონებელა და ასე შემდეგ. ახლა ამ ადამიანებმა თუ დაინახეს, რომ გამოცხადებულ შედეგებში მართვის სადავე ისე რჩება ნაციონალურ მოძრაობის ხელში და ასეთი ადამიანების რიცხვი დიდია, მათ შეიძლება ივანიშვილს გადაქელონ და ხელისუფლებას გადაქელონ. ამდენია ასეთი ადამიანი, თქვენ ფიქრობთ? ანუ დაიწყოს ის, რაც მოხდა ყირგიზეთში, ბიშკეკიზაცია, ასე ვთქვათ, როცა ქვებს იღებენ და ჩამოშლიან პრაქტიკულად მთელ კულტურას. ასეთი ადამიანების რიცხვი ბევრი რომ წარიყოს, ისინი აქტიურები არიან. და აქტიურ ადამიანებს ყოველთვის შეურლიათ ბევრი ადამიანის აყოლება. ეს შანსი არის. და ეს რისკი არის არა მარტო ხელისუფლებისთვის, არამედ ოპოზიციისთვისაც. ისე რომ ოპოზიციამ თუ ამ ტიპის რაღაცა ფუნქცია თავის თავზე არ აიღო, ანუ უკმაყოფილება სადღაც ხო უნდა წავიდეს. ორთქლი სადღაც ხო უნდა დატრიალდეს და თუ ამ ორთქს მარტო საცობი დაუცვი, მან ის მთელ ჭურჭელს დახეთქავს, ხო? ამიტომ მაგაზე ფიქრი რა უფრო სწორია ქვეყნისათვის, ის რომ საპროტესტო ამ ორთქს მიეცეს რაღაც გამოსავალი, თუ დაილუკოს, ეს ადვილი გადასაწყვეტი არ არის.
მაინც რა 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 აჯობებს თქვენი აზრით რა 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 უნდა რა უნდა დაკრუსო და ლუკო ძალიან სახეფათო მეშვენება მეორე სკვივ ეხა გაშლა რაღაც გარკვეული ფრონტის და დიდი საპროტესტო აქციების მოწყობაც თითქოს არ შედის ოპოზიციის მიზნებში რას თქვენ გზალეთ ივანიშვილი ძალიან მშვიდად თანმიმდევრულად მიყვება მას აქვს რაღაც გეგმა ფაქტია რომ გეგმა არსებობს ეს გამოჩნდა ამ თვეების განმავლობაში რა გეგმა არის ჩვენ ზუსტად არ ვიცნობ შეგვიძლია ვივარაუდოთ რასაც ხედავთ და ის ამ გეგმიდან გადახვევას არაპირებს ივანიშვილმა გუშინძულ ინტერვიუში ობიექტებს რომის მე მგონი რაღაც ნაცვლადები რაც გამოიცა იმის მიხედვით მიშელოფ თვითონ ინტერვიუ არ მინახია ბრძანა რომ 40%-იც კი ხელისუფლებას გატეხავს წელშია ეს საზოგადოება ივანიშვილს 40%-ს არ აპატებს იმიტომ რომ 40% არ არის ხელისუფლების შეცვლის სურათი. 40% არის რომ ნაციონალური მოძრაობა ვერ მიაღწევს სასურველს, მაგრამ კარდინალური ცვლილებები შეიძლება ვერ მოხდეს. ამიტომ ეს ალბათ ყველაზე გასათვალისწინებელია, რას ელოდება საზოგადოების დიდი ნაწილი და რა იქნება ამ მოლოდინს. ახო მნიშვნელოვანი ის არის რა ნაწილი ელოდება ამას. თუ ამას ელოდება 40%, მაშინ 40%-ს მიიღებენ კიდევაც. თუ ამას ელოდება 75% და წავა არჩევნებზე, მაშინ 75%. ნავარო, რომელსაც ნამდვილად არ თვლი სიმართლის მსახურად. თავის შედეგებს რო აქვეყნებს, იქ კითხვაზე გაყოლბების შემთხვევაში ივანიშვილმა თუ მოგვიწოდოთ რამდენი გამოხალხო 27 27 ნუ ახლოვით მილიონი ალბათ ეს ვინც ამბობს ძალიან დიდი რიცხვი მილიონი საქართველოსთვის ძალიან დიდი ძალიან დიდი რიცხვი შეთქო და სოციოლოგიის დონეზე თუ ეს ხდება რეალურ ფსიქიკურ პროცესს რეალურ სოციალურ პროცესებში სადაც მასის ფსიქოლოგია პროგნოზირებადი არაა და შეიძლება რაღაც წრელმანზეც კი უზარმაზარი ტალღა აგორდეს რომელსაც მე ვერ მართავ ვერა ეს კვლევა ძალიან საინტერესოა 27% ქუჩაში გამოდის და მხარს ხოლმე 19 უჭერს 18 და ეს არა მაგიტომ ეძახები ასე რომ ამ კვლევის ესე ნდობა და ამ რიცხვების ნდობა აი მაგ კვლევაშიც კი მაგ პუნქტში მივიღეს მასეთი შედეგი ხო შეიძლება სპეციალურად ჩალაგებული შედეგია საიმისოდ რომ მე ხელისუფლებამ თქვას რომ აი ესენი ემზადებიან ქუჩაში. მეორე მხრივ არ გამოირიცხება რომ თქვა ქუჩაში არჩევნების გაყალბების შემთხვევაში ქუჩაში გამოვიდნენ ადამიანები რომელიც უშუალოდ ბიზნესმენის ხარდამჭერები არ არიან თქვა. უბრალოდ სიმართლის ხარდამჭერები არის პირობები და თქვენ დააკვირდით ჩემს ძილობას მე არ მეთქვე ბიზნესმენის ხარდამჭერი ის ხალხი რომელსაც ხელისუფლება უნდა ივანიშვილი შეიცვლება ეს სიტუაცია პეტრიაშვილი პეტრიაშვილი სვიცი ცვლილება უნდა უბრალოდ ამ ეტაპზე აი ეს ივანიშვილის ეული ვარიანტი არის ცვლილების ყველაზე მოსალოდნელი ალბათური ვარიანტი აი ამ ვარიანტ შეცვლისას ეგენი არ გაუშვებენ და ეს არ ნიშნავს რომ ესენი ივანიშვილს უჭერენ ესენი ცვლილებას უჭერენ მხარს და თუ დაინახეს რომ ეს ცვლილება არ დგება იქ მათი კონტროლი ძალიან ძნელი გახდება კარგი, პრინციპში ხელისუფლების შეცვლა, ვთქვათ, ნუ ნაციონალური მოძრაობის შეცვლა, ვთქვათ, ივანიშვილის კოალიციით, ანუ იმეც იძლევა, რომ ვთქვათ, 4 წლის მერე თუ 8 წლის მერე როცა იქნება, ისე შეიძლება თავის დროზე და თუ ეხლა აქ სრულება არ მოხდა, მაშინ არანაირი იმედი მე ხელისუფლების სრულებაზე პრაქტიკულად არ არის. ესეთი განწყობაც არსებობს. მე კონსტიტუცია მეტნაკლებად უკვე აღქმული არის საზოგადოებაში და იციან რომ მე შეიძლება 50 წელიწადი იყოს ერთეგვი პარტია ისე რომ ვერაფერი ვერ მოუხერხო და რახან ამ პირობებში არის ასე ძნელი ამ პარტიის მოყვება მე რას დრო გავამით უფრო შეუძლებელი გახდება ისე რომ რეალურად მართლა ცვლილების ყველაზე დიდი წერტილი ყველაზე მეტი შანსი ამ წერტილშია რასაც პირველი ოქტომბერი ქვია ბატონო სხვა მოთამაშეებზეც მინდა გითხოთ არ არის მარტო ორი მოთამაშე ახლა ამ პოლიტიკურ ველზე ხო დღეს უკვე კაფეოჩანს რო არის მესამეც რა შანსი აქვს ამ შემთხვევაში ამ მესამე ძალას და ხომ არ არის მართლა ვთქვათ უპრიანი ეს სიტყვა გამოვიყენოთ რომ მართლა მოხდეს სრული ოპოზიციური სპექტრის კონსოლიდაცია როგორც ამას უწოდებენ თვითონ პოლიტიკოსები თუ რა შეიძლება ამან მოუტანოს თქვათ კოალიციას მე არ მინდა ვინმეს ჯგუფის მასშტაბებელი ვიყო მაგრამ
მეც არ მგონია რომ საუკეთესო არქიტექტორა მიიღო დღეს ქართულმა პოლიტიკურმა სპექტრო საბრძოლო თვალსაზრისით რა. რა თქმა უნდა სტრატეგიულად უკეთესი იქნებოდა რომ ჯერ ერთი გაშლილიყო პოლიტიკური სპექტრი და მეორეც ერთი ერთ მხარეს ყოფილიყო ოპოზიცია და მეორე მხარეს ორობითი აღქმა უფრო ადვილი. და ეს მეორე მხარე ყოფილიყო მაქსიმალურად კოორდინირებული ოპოზიციური მხარე. იმათ კოორდინაცია არ აკლიათ მცხენვალთა კრიტიკ საქმე. აი ესეთი კოორდინაცია აღმოჩნდა დარტყმის ქვეშ. აღმოჩნდა იმით, რომ ჯონ დე ბაღათურია მაგალითად აღმოჩნდა, რომ ეტაკებო ვიღაცაებს ქუთაისში, ლამის ვარსკვლავად ჩვენაა, ხო? ახალი მეორე დედაქალაქი. მე ხო სადა მეორე პირველი ეგზელი დასადგენი იქნება უახლოეს ხანებში. და აი ასეთი გაუგებრობები რა თქმა უნდა კონსასურული არ არის, მაგრამ ნუ ჯერჯერობით ცეების საქმე არაა დამთავრებული და მე იმედი მაქვს უბრალოდ რომ ფუნქცია მოეძებნება ამ მეორე ოპოზიციურ ჯგუფსაც და მესამე მეოთხედ შეიძლება გამოჩნდეს. კერძოდ რა, რომ იმათ ვისაც არ მოსწონთ არც ივანიშვილისეული კოალიცია და არც ნაციონალები, ეს ხმები ხო სადღაც უნდა წავიდნენ. და სასურველია რომ წავიდნენ უფრო იმ ოპოზიციურ ძალებთან, რომლებიც მეორე პარლამენტში არ აღმოჩნდებიან მართული. ჩვენ ესეთი ოპოზიციას ვიცით, რომელიც პარლამენტში შესვლის მეორე კოორდინაციაში ახომე ხელისუფლებასთან და იქნება თავისი ხმების რეალური გამკარგველი. აი ასეთი პოლიტიკა შანსი რა მესამე ზალას რომ რაიმე პრაქტიკულად მე მგონი არა ამ ეტაპზე მე ამდვილად არ ვამბობ რომ არა სამუდამოდ იმ დრო კიდე არის. ეხლა მე ყველაზე დამაჯერებელ ვერსიათ ამ სოციოლოგიურ ორმ ტრიალში რაც ჩვენ თავს დატრიალდა NDI-ის რაღაცები მეჩვენება აი ბოლოს გამოქვეყნებული 42 და იქ სადღაც 6-16% რჩება. აი ეს უფრო რეალობასთან ახლო. თუმცა როგორ ესე გაუტოლდა ეს რეიტინგები? კიდაც ეს ჩანს ის აი სოციოლოგიური გამოკითხვის გარეშე რამდენად ჩანს? სოციოლოგიური გამოკითხვის გარეშე უფრო მეტი აქ ივანიშვილს. აქ მეთოდოლოგიაში იყო ერთი ელემენტი რაც რესპონდენტს აწერინებდნენ რომელი უნდა. მერე რესპონდენტი ამას დებდა ბარათში. ძე აგდებდა რაღაც ყუთში თუ რაღაცებში და იცოდა რომ ეს გაიხსნება მერე ყველაფერთან ერთად. ანუ ის რომ ამ ბარათიდან მის პერსონამდე აღარ მოვა პროცესი, ამის ნუ რაღაც ეს ის კარგად ჩატარებული ყველა იყო, სწორად ჩატარებული. და შემცირებული ალბათ მოხსნილი არა, მაგრამ შემცირებული იყო იმეშიში რომ მომაგნებენ ამ პასუხის შედეგად. და ამდენად მევიღეთ გათანაბრებული. აი სულ ნულამდე რო დასულიყო ну ланда убрал теориулата цардава шишиго ушда а машин გამოვიდოდა რო ივანიშვილის ამეტი და საერთოდ ეს რო ივანიშვილის ამეტია ჩანს ხელისუფლებას რა ხან ხელისუფლება ასე შეწუხებულია ივანიშვილის თემით ესე იგი მათ იციან რომ აქ შეწუხების საფუძველი. ძალიან დიდი მადლობა რამაც აყურებდი იყო მატრიცის სტუმარი გადაცემის შემდეგ ნაწილში უკვე სპორტზე ოლიმპიადის დაწყებიდან ზუსტად ერთი კვირა გავიდა. საქართველოს ჯერჯერობით ერთ-ერთი ოლიმპიური მედალი მოიგო. ძიუდოის თანაკრების წევრი ბეთქილ შუყვანიკი დელეგაციის ხელმძღვანელობას პოლიტიკურ დევნაში ადანაშაულებს. მატრიცაში საქართველოს ძიუდოის თანაკრების ყოფილი მწვრთნელი შოთა ხაბარელი რეკლამის შემდეგ. ლონდონის ოლიმპიადის პირველი კვირა საქართველოს ნაკრებისთვის არც თუ წარმატებული აღმოჩნდა. ძიუდოისტთა ნაკრების გამოსვლა ოლიმპიადაზე პრაქტიკულად დასრულდა, თუმცა ჯერჯერობით ქართულმა სპორტსმენებმა ერთადერთი მედლის მოგება შეძლეს. ძიუდოისტთა დიდი ნაწილი შეჯიბრის საწყის ეტაპებზე გამოეთიშნენ. თუმცა სპორტული წარუმატებლობები, როგორც ჩანს, ოლიმპიურ ნაკრებში არსებული პრობლემების მხოლოდ ერთი ნაწილია. ძიუდოისტმა ბეთქილ შუქმანმა დღეს დელეგაციის ხელმძღვანელობა მის მიმართ ფსიქოლოგიურ ზეწოლაში დაადანაშაულა. სპორტსმენის განცხადებით, გუნდში შექმნილი მდგომარეობის გამო მან ოლიმპიადა მალულად დატოვა, რადგან დამარცხების შემდეგ მას სასტუმროში ფიზიკური ანგარიშტორების საფრთხე გაემუქრა. ოლიმპიადის პირველი კვირის შეფასებით მატრიცაში საქართველოს ძიუდოისტთა ნაკრების ყოფილი მწვრთნელი შოთა ხაბარელი.
კონსტიტუციისა ბატონში და პეტკილის ამბოს კითხავ თავდაპირველად დღევანდელი ამბავი არის თუ შეხვდით თუ ესაუბრეთ მას თქვენ და თუ მოგიყვათ რამე რა მოხდა იქ კონკრეტულად ეს ინფორმაცია რაც გავრცელდა შემოშფოთებელი ის სიტყვა არ არის რაც ამას ახცევს მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. რა შეეხება ბეთქის შუკანს, მე ის არ მინახავს, მაგრამ ინფორმაცია მაქვს, რაც მოხდა მასთან მიმართებაში, ეს სამწუხაროა, როდესაც ესეთი ფაქტები ხდება, ამ ბიჭთან მიმართებაში, როგორც ვიცი, იყო ზეწოლა. ეს არ არის პირველი ამ ხელისუფლების მხრიდან ადამიანს რომელსაც გააჩნია თავისი აზრი და თავისი შეფასება კამცხორებაზე ის ყოველთვის ხდება ზუსტად აი ამ ზეწოლის ქვეშ. ამდენად პოლიტიზებულია უკვე ქართული სპორტი რომ ესეთი რამის დაჯერება რომ მხოლოდ იმის გამო რომ ადამიანი ვიღასას ხარს უჭერს ვინც რომ იყოს ის მას ცემას უპირებდნენ აგინებდნენ შეურაცხყოფას აყენებდნენ შეჯიბრის წინ ფსიქოლოგიური ზეწოლა მოახდინეს მაშინ როდესაც вот раз თვითონ ერთმა მოყვა ხო დაუზიანდა ხელი და არავინ არ გააპროტესტა ეს ანუ ფაქტობრივად ეს ესე მიაგდეს ყურადღება არავინ არ მიაქცია ამდონემდე მივიდა სპორტში საქმე უკვე ეს არ არის პირველი შემთხვევა ჩვენ მქონდა ძალიან ბევრი შემთხვევა ამასთან დაკავშირებით რომ ის გამოჩენილი სპორტსმენები რომლებიც მართლა გამოდიოდა და ჩვენი ქვეყნისთვის წარმატება მოქონდა, იყო ცნობილი ადამიანები, იგივე ზურაბ ზუიადაური, რომელსაც დაპირდნენ რომ შეუერთებდნენ დენს და ისე დაჯიდნენ და ასეთი მეთოდებით იგივე ამბაკო ავალიანთან დაკავშირებით რომ გაიტაცეს სამწუხარო ის არის რომ ერთეგივე ადამიანები ასრულებენ ამას. მე არაერთხელ მითქვამს და კიდე გავიმეორებ რომ აქ არ არიან სპორტში მოსული ადამიანები, ვისაც ვინც არის პროფესიონალი და ვისაც სპორტი უყვარს, ეს არის პოლიტიზირებული, რომ იმ სფეროში ყველაფერი შიშის სინდრომი დათესონ და ეს ვაშკაცის სპორტსმენები მოაქციონ აი ამ შიშის წრეში. რა თქმა უნდა, მე ყველაზე არ ვლაპარაკობ, არიან და თქვენ ნახეთ რომ ჩვენ 130-მა სპორტსმენმა გავაკეთეთ მიმართ ამ სოფლიო საზოგადოების მიმართ და ჩვენი ქვეყნის საზოგადოების მიმართ რომ ხდება ზეწოლა სპორტსმენებზე, გამოჩენილ ადამიანებზე იმ განსხვავებული აზრის გამო, რაც მათ დააფიქსირეს. ეს ძალიან ცუდია. და მე მინდა აღვნიშნო რომ ეს ადამიანები რომლებიც აი ამას ანხორციელებენ რას ფიქრობენ სადუნაი ცხოვრონ მე საქართველოს ხო უნდა იყვნენ მე ფიქრობ რომ ჩვენ სპორტი და სპორტი უნდა დაუბრუნოთ სპორტსმენებს უნდა დაუბრუნოთ ხალხს ვისაც მართლა უყვარს და ეს ქვეყანა არის სპორტული ქვეყანა ამიტომ ესეთი ზეწოლის ქვეშ არ უნდა იყოს ესეთი ზეწოლა და არ უნდა ახორცელებინნენ ის ადამიანები, ვისაც მე ჩვენ მივეცით სადავეები და სადავეები ჩვენ იმათთვის არ მიგვიცია სხვათაშორის. ისინი მოსულები არიან, არ ვიცი საიდან. და აი ესე ახორცელებს. მე რო უყურებ ახლა ოლიმპიადას ვადევნებ თვალს და იქ საღამოს არის მე ესეთი მიმონხილვითი გადაცემა არის ხოლმე, ხო? განიხილავენ დღის განმავლობაში რა მოხდა და პერიოდულად პატიჟებენ სხვადასხვა ქვეყნის ოლიმპიური კომიტეტების თავმჯდომარეებს და როგორც წესი ისინი არიან ძალიან გამოჩენილი სპორტსმენები. მე არ ვიცი ისინი რამდენად კარგი ფუნქციონერები არიან სპორტსმენები, ზმაი სპორტსმენები არიან, მაგრამ იგივე ვთქვათ ლადო დივაცი, ხო, კალათბურთელი ხა ყველას კარგად ახსოვს, ის არის სერბიის ოლიმპიური კომიტეტის თავმჯდომარე და მუდმივად ისაა ჩვენთან რაღაც სხვანაირია, ხო, საერთოდ სპორტსმენები არ არიან თითქოს სპორტში ჩართულები. ესე ჩანს გარეთ. ეგრეთ ჩანს კი არა ესია, დამერწმუნე თამაში, დამერწმუნეთ რომ სპორტი არის პოლიტიზირებული, არიან მოსული ადამიანები, რომელსაც მარტო ტელევიზიით თუ პრესით უნახავთ სპორტი და ისინი განაგებენ. ამიტომ არის კატასტროფულად რომ უკან მივდივართ სპორტში. აი, ნათელი დასტურია თუნდაც იგივე ძიუდოს ერთი ოქროს მედალი, ეს მეორე და ცოტა. საერთოდ არ არის ცუდი, რა თქმა უნდა, როდესაც ოქროს მედალი იმ შვიდ წონიდან ერთ-ერთი ქართველია, მაგრამ როდესაც გაგაჩნია დიდი პოტენციალი, რომ შენ შეგიძლია არაერთი აიღო და ორიც და სამიც აიღო, იქიდან გამომდინარე, როგორი სპორტსმენები ყავს, უბრალოდ გულდასაწყვეტია, რომ იმის გამო, რომ ვიღაცას უნდა რომ შეცვალოს რაღაცა და მოიყვანოს თავის ადამიანი, ამიტომ ამ ბიჭებმა რა დააშავეს. რა დააშავეს ამ ვაშკაცმა ბიჭებმა, ჩვენმა ბიჭებმა, რომლებმაც 4 წელიწადი მართლა აი ესეთი თავდადებულად იშრომეს და იმის გამო რომ ვიღაც სპეციალისტი ვერ ასრულებს სწორად მითითებებს ამ და წრთნას არ ახორციელებს, ეს ბიჭები აი ასეთ მდგომარეობაში ჩავარდნენ. წრთნელზე ეხლა ამ წრთნელზე ძალიან ბევრი იწერება, თქო ინტერნეტში თუ გადავალებ თვალს, ძალიან ბევრი ადამიანი ითხოვს თქვენს დაბრუნებას ნაკრებში ისე წრთნელად. ну ყველა სახსოვს ის წარმატებები, რაც თქვენ გიკავშირდებათ. წრთნელის ბრალია, ეს არ ვარ და ის კაცი წრთნელად.
პირველ რიგში მე მინდა აღვნიშნო, რომ ამ წუთნეს ეს არის გამოჩენილი სპორტსმენი. ეს არის ორგზის ოლიმპიური ჩემპიონი, მსოფლიოს ჩემპიონი და ასე შემდეგ. Ну, დიდი ტიტულები და დიდი სპორტსმენებია, მაგრამ როგორც ასეთი მას კონდეს ეროვნულ გუნდში წვრთნელის გამოცდილება, ეს საერთოდ არ გააჩნია ამ ადამიანს. არაერთხელ დაამტკიცა, ის იყო უნგრეთში, როდესაც წამოვიდა, ის იყო საფრანგეთში, საიდანაც გამოუშვეს. იმიტომ რომ იმას არა აქვს სისტემა, როგორ სისტემით უნავარჯდა ეროვნულ ნაკრებს თავისებური მიდგომა სჭირდება. ეხლა მე არ მინდა, მე მინდა გავიხსენო, როდესაც 2 წლის უკან ჩამოიყვანეს ეს ადამიანი, მაშინ 1 წლის თავზე მოხდა პროტესტი ბიჭების მხრიდან, სპორტსმენების მხრიდან და მოხდა შეკრება იგივე სამინისტროს ხელმძღვანელობის, ოლიმპიური კომიტეტის ხელმძღვანელობის. ჩვენი საფასად გავმიჯნეთ იმ ადამიანის მოქმედება და რომ მიყავდა გონდი არასწორად. მაგრამ რატომღაც რაში გამოიხატება არასწორად? ხო, თვითონ სპორტსმენია, კარგი სპორტსმენია, წარმატებული სპორტსმენია, ესმის ესე იგი რაღაცა, ხო? ხო, ის რო იყოს ახლა არის ინდივიდუალიზმი და არის მასიურად გუნდის მომზადება. ასე რომ ერთ პიროვნებიდან ჩვენ არ უნდა გამოვიდეთ, შეიძლება იმ ადამიანს მოსწოს რაღაცა მეთოდით და არგო იმას, მაგრამ აქ ნაკრების ეს უნდა გავითვალისწინოთ თვითონ ჩვენი სპეციფიკას, ქართული სპეციფიკას, სპეციფიურობას და აქედან გამომდინარე ძალიან ძნელია რომ დაუშვათ ავსტრიელმა ჩვენი ფსიქოლოგია, ქართველი ადამიანის ფსიქოლოგია კარგად იცოდეს. და პირველივე დღიდან რო ჩამოვიდა, ის პირდაპირ წავიდა მიმართულებით იმით, რაც უნდოდა მას, ის უნდა დაენერგა. იგივე ფიზიკურ მომზადებასთან დაკავშირებით. იყო ესეთი, როდესაც ჩვენ დაუშვეთ კითხო, რომ როგორ შეიძლება დაუშვათ ერთი კვირა აკლია მსოფლიო ჩემპიონატს და შენ სიმძიმეებზე 50 ტონას აწევიებ სპორტსმენს, როცა ეს საერთოდ ფიზიკური მომზადება ბოლო დასკვნით ეტაპზე საერთოდ არ განიხილება. ეს ადამიანი ამას აკეთებდა. ბიჭებმა გამოთქვეს ძალიან დიდი პროტესტი. ჩვენ კიდე დრო ქონდა 1 წლის განმავლობაში და უთხარით რომ თუ დაუშვათ რაღაცა არსებობს ისეთი რომ ჩვენი რჩევები მიიღოთ, მაშინ მიიღეთ. მე გეგმაც კი მივეცით, მაგრამ ის გეგმა გვერდზე გადასიეს. რამდენჯერმე უთხარი რომ წვრთნა ჩვენი ბიჭების ასე არ შეიძლება. Ну დამეთანხმე ხელმძღვანელობა კი, მაგრამ გააგზელეს ისე მე როგორც თვითონ უნდა და მივედით აი ბოლოს აქ. ყველაზე ცუდი რაც არ არის, დიდი ბოდიშ მოგიხდეთ. ყველაზე ცუდი ის არის რომ მაშინაც მსოფლიო ჩემპიონატისთვის 1 წლის უკან მოხდა დიდი ცდომილება პიკთან. ზუსტად ანალოგიური ცდომილება მოხდა ახლა. ჩვენი გაიყვანა სპორტსმენი ვერ გაიყვანა ფორმის პიკზე ვერ მოიყვანა. ეს რამ განაპირობა? ალბათ გახსოვთ რომ როდესაც გამოდიოდნენ ჩვენი ხელმძღვანელები და თვითონ პიტერ ზეიზენბახერიც ამბობდა რომ ჩვენი ბიჭები ძალიან მაგარ ფორმაში არიან. მე ვეთანხმები რომ იმ პერიოდისთვის ისინი ძალიან კარგ ფორმაში იყვნენ, მაგრამ იქ დამთავრდა. იქიდან დაიწყო დაღმასვლა და ზუსტად მოხდა ჩვენი ბიჭების დაღმასვლა. არანაირად არ შეიძლება როდესაც მათ ბრაზილიაში ერთი თვით ადრე ჩაატარეს შეჯიბრი. მე იქიდან გადავიდნენ არგენტინაში. ჯერ ეს არის საათობრივი სარტყელთანაც ძალიან დაშორებული ვიყავით, ეს 2000-ზე არის. ეს იაპონია, კორეა, მონღოლეთი, იგივე ბრაზილია, არგენტინა, სულ ეს მოხდა 2 თვის განმავლობაში და ყველაზე ცუდი ის იყო, რომ 1 თვის ადრე ოლიმპიურ თამაშებამდე მათ ჩაატარეს 2 შეჯიბრი ბრაზილიაში და არგენტინაში. ვინც იცის ძიუდო და დააკვირდა და უყურებდა აი ამ შეჯიბრებებს, იქ ჩანდა რომ სულ თითოწონით კატეგორიაში გამოდიოდა 7 სპორტსმენი, 4 ადგილობრივი იყო. ფაქტიურად ის სპორტსმენები, რომლებიც უნდა გამოსულიყო ოლიმპიურ თამაშებზე, არც ერთი არგენტინას გამოუყვანია და არც ერთი ქვეყანა არ ჩასულა. იმიტომ რომ მე დამირწმუნეთ რომ ეს ბოლო ეტაპები, ეს არის უკვე კომპეტენციალური თვითონ ეროვნული გუნდებისთვის, არ არის საჭირო სადმე ის არის უკვე ფორმის პიკი, სადაც უკვე სპორტსმენი თვითონ მუშაობს თავის თავზე და ის უნდა გამოავლინოს უკვე კონკრეტულად ოლიმპიურ თამაშებზე. ამათ ეს ყველაფერი შეჯიბრის განცდა სულ სხვა, ეს მინდა რომ იცოდეს ჩვენ მომაყურებელმა, შეჯიბრს აქვს თავისი დანიშნულება და როდის უნდა ჩაატარო ეს შეჯიბრი შეჯიბრებამდე. ერთი თვით ადრე როცა ეს პროცესი ხდება, ეს დამღუპელია და ზუსტად ამ ბიჭებმა იქ მიაღწიეს პიკს და დღეს ჩვენ ნახეთ უკვე დაღმასვლა ოლიმპიურ თამაშებში. ეს არის ყველაზე დიდი შეცდომა მწვრთნელის ყველაზე, აი როგორ გითხრათ, იცი, წვრთნელის შეცდომაა ეს და ჩვენ მივიღეთ ეს მართლაც ცუდი მდგომარეობა. ეხლა შეიძლება კიდევ ერთი დავამთავრებ. მაყურებელს ალბათ აინტერესებს, რატომ მაგალითად აგერ ლაშა შავდათუაშვილმა ესე კარგად ბრწყინვალედ მოიგო. იცით რა შეასაქმე? საბედნიეროდ ლაშასთვის
არის ის რომ ის ადრე არ ჩაერთო ამ მომზადების პროცესში. ის ახალგაზრდებიდან გადმოვიდა უცბად დიდებში. ბოლო ეტაპი 3 თვით ადრე მან მიიღო ლიცენზია ოლიმპიურ თამაშებისთვის, რომ თამაშებზე რომ მიიღო მონაწილეობა და მან არ გაიარა ზუსტად ის არაბუნებრივი დატვირთები, რაც აი ამ ბიჭებმა გააკეთეს. და ზუსტად ის იყო ლაშასვის ძალიან კარგი მომენტი. ეს ალბათ რომ ძალიან ახალგაზრდაა და თქვა მისგან მოლოდინი ნაკლებია და ეს მოლოდინი რაც ის იყო არაცნობადი სოფლიო ძიუდოს წამყვანი სპორტსმენებისთვის არ იყო არანაირად გაშიფრული, თუმცა მას პოტენციალი გააჩნია, ძალიან კარგი კარგათაჩვენა იგივე ახალგაზრდების ევროპის ჩემპიონი გახდა და ისეც არ მართა მან ორთაბრძოლები, რომ აი თვითონ ჩვენ ახლა ვინც გამოცდილი სპორტსმენები ვართ, ჩვენთვისაც გასაკვირი იყო. მე დარწმუნებული ვარ, იქ იყო ვაზაგაშვილი, გიორგი ვაზაგაშვილი არის მეორე მწვრთნელი წასული და მე დარწმუნებული ვარ, რომ ვაზაგაშვილი მას ჩაუტარებდა ინსტრუქციას, რომ არანაირად მას არ უნდა ტაქტიკურ ჭიდაობისთვის, არ უნდა ტაქტიკურ ჭიდაობაზე არ უნდა გაემახვილებინა ყურადღება. მისი უპირატესობა გამოიხატებოდა აგრესიულ ჭიდაობაში და ზუსტად ამ ახალგაზრდა 20 წლის ბიჭმა შემოგთავაზა, შევრთავაზა თავის მოწინააღმდეგეებს და მსოფლიოს ჩემპიონები და ევროპის ჩემპიონები დაამარცხა. ეს მისასალმებელია. დიდი ხანი ხო მინდა ვკითხოთ. ხომ არ შეიცვალა ჩვენი ძიუდოის მის ჭიდაობის სტილი? მე არა ვარ ამ დარგის სპეციალისტი თავისთავად, მაგრამ ბევრი ხშირად წამიკითხავს და გამიგია, რომ ძიუდოში, თქვა, ქართველების წარმატების ერთ-ერთი მიზეზი იყო მის გამოყენება რაღაც ქართული ჭიდაობის ელემენტების თუ ქართული ჭიდაობის გამოსტილების. აი წვრთნელის შეცვლა, ესეც ხო არ შეცვლა, სხვა სტილზე ხო არ გადავიდნენ საერთო ჭიდაობის? თავისთავად ცხადია, ჩვენი სტილი გამოირჩევა მსოფლიოში და ზუსტად ჩვენ ამეთი დომინირებდით და ვიყავით მოწინავეთა რიგებში. ეს არის ქართული სტილი, რასაც ქვია გადავლებული, რასაც ქვია მოგვერდი და ასე შემდეგ და ბრუნი. არც ერთ ჩვენ სპორტსმენს ეს არ გაუკეთება, იმიტომ რომ ამ ადამიანმა დანერგა ევროპული და აზიური სტილი. და ფაქტიურად ჩვენ ვერც ის ვისწავლეთ კარგად და ის ჩვენი არსებულიც დავკარგეთ. აი ეს დავინახე ზუსტად ამ შეჯიბრზე. ეს მე რომ როდესაც არა მარტო მე ვამბობდი, ყველა სპეციალისტი ამბობს, ჩვენ დავკარგავთ იმას, რაც გვაქვს და ვერ შევისწავლეთ რას, რასაც ეს გვთავაზობს ეს ადამიანი. აი ფაქტი სახეზე არის და ამაში დარწმუნებული ვარ, იმ ადამიანებმა უნდა აგონ პასუხი, იცით? მე კიდევ ამ ბიჭებისთან აი როგორც იცით, ჩვენ ვერ შევძელით, რომ დაგვერწმუნებინა სპეციალისტებმა, რომ მეთოდი შეეცვალათ, ვერ შევძელით. პირადად მე ჩემზეც არის და ყველა ადამიანზე, რომ ჩვენ ეს უნდა გაგვეკეთებინა, თუნდაც იგივე პროტესტის ნიშნად, რომ ის ადამიანები, რომლებმაც მოინდომეს და ბოლომდე მიიყვანეს იმ ადამიანის დატოვება საქართველოში, აი მათმა უნდა აგონ პასუხი აუცილებლად. ჩვენ ეს ბიჭები რომ იყვიან მართლა დავჩაგრეთ და დავსაჯეთ იმის გამო, რომ ჩვენ ვერ შევძელით ამ პიტერ ზეზენბახერის გაშვება საქართველოდან. ძალიან დიდი მადლობა ბატონიშო, და ხვალ კიდე ერთი ძიუდოისტი დაგვრჩა, რომელთაც მე ვიცი, ხო, კიდე ერთი მონაწილე ყავს ოლიმპიადის, მას წარმატება უსურვოთ. მეორე ოქროს მედალის შედარებით გამოიყოს დომარეობიდან, იმიტომ რომ ძალიან დიდი ამბავია ატეხილი. მართლა ჩვენ მიჩვეული ვართ ძიუდოისტებისგან პირველ რიგში, განებივრებულებიც კი ვართ გამარჯვებით. ეხა ერთი ოქროს მედალი თავისთავად ბევრად უკეთესი შედეგია, ვიდრე ბევრ ქვეყანას აქვს. საქართველოს 19 ადგილზეა ერთი ოქროს მედლის წყალობით და ხო 19 ადგილი ისეთი პატარა ქვეყნისთვის, როგორც ჩვენ ვართ, მაინც საამაყოა, თუმცა ნუ რატო მეათეზე რო იყოს, ხო აჯობებს. რა თქმა უნდა, ჯერ ოლიმპიადა ახლა დაიწყო, ახლა სულ 2-3 დღე რაც. ხო, ჩვენ ხო სხვა სპორტში პრაქტიკულად არა, მაგრამ ჩვენ წინა ოლიმპიადაზე 27-ე ვიყავით 205 ქვეყნიდან. ეს იყო დიდი წარმატება. სამი ოქრო ჰქონდა და სამი ბრინჯაოს მედალი. ეს დიდი წარმატება და იქ ჩვენ არ თვლიდით მეხუთე მეექვსე ადგილებს, მაგრამ ეს ფაქტიურად უკვე მედალზე ბრძოლაა და ესეც მისასალმებელია, იმიტომ რომ ესეც ბლომად ჰქონდა ჩვენ წინა ოლიმპიურ თამაშებზე. ახლა რაც შეეხება ხვალინდელ შეჯიბს, ოქროაშვილი. ოქროაშვილი არ არის ცუდი სპორტსმენი, მაგრამ არ განიხილება როგორც ფავორიტი, იმიტომ რომ იქ პირველი შეხვედრა მას აქვს გერმანელ ტოლცერთან. ეს რეიტინგით მეორეა მსოფლიოში. ამ წონით კატეგორიაში სამგზის მსოფლიოს ჩემპიონი მიხაილინი, რუსი. აქ არის რინერი, იცით რინერი ვინც არის და ძალიან დატვირთული წონითი კატეგორია. თანაც ბადეში მას ხავს კიდე, როგორც გავიმეორებ, ეს ტოლცერი და შემდეგი ორი შეხვედრის შემდეგ კიდე ხდება მიხაილინის. ძალიან კარგი იქნება, რა თქმა უნდა, ამ ახალგაზრდა მოახდინოს გარდატეხა. ჩვენ მხოლოდ მივესალმებით ამას, ველოდებით რომ იქნება როგორმე ქართული სული ვაჩვენოთ აი ამ ძიუდოში. ძალიან დიდი მადლობა საქართველოს ძიუდოის ნაკრების ყოფილი მწვრთნელის შოთა ხაბარელი იყო ჩვენი სტუმარი დღეისათვის. კი სულ ეს იყო მატრიცის დასრულებისთანავე ეთერშია ვასილ მაგრაფერიძის კონსილიუმი დიაგნოზ დღეს ვახტანგ ხმალაძე და ვახუშტი მენავდე დასვამენ. ნახვამდის.